სულხან საბა ორბელიან, აკლემი და ვირი. ერთი აკლემი და ერთი ვირი დაძმობილდნენ და თავის პატრონს გაეყარათ. წავიდნენ აღარა ადგილებში, დიდად გასვლიდნენ თაზე. დაავიწყდათ სიმპილე და ზურგის სიმპლე. უთხრა ვირმა აკლემს. ძმაო, სიმღერა მინდა ვთქვაო. აკლემა დაუშალა. ნუ ძმაო, აღარ გახსოვს რა ჭირში ვიყავით. იქნებ ახლოს კაცნი იყვნენ, ხმას გაიგონებენ, წაგვიყვანენ და უარეს გვიზამენ. არ დაიჯერა ვირმა და დაიყროპინა. მეტად მაღალი სიმღერა მოუვიდა. თურმე ახლოს მოგზაურნი იყვნენ. აკლემები და ვირები დაცველდნენ. მოესმათ ვირის ხმა, გაუხარდათ და თქვეს. მივიდეთ და ვნახოთ, ან შენობა იქნება, ან ქარავანი, იქნებ ულაყი მოგცემა. მივიდნენ და ნახეს. ერთი აკლემი და ერთი ვირი, სუქნები, უპატრონონი იყვნენ. წარიყვანეს და ორივეს მძიმე ტვირთი აღკიდეს. გზა გაუგზელდათ. ვირი დაიღალა და დადგა. კაცებმა ვირი და მისი ტვირთი ორივე აკლემს დაადგეს. წავიდნენ. ერთი ვიწრო გზა დახვდათ. დიდი კლდე გადასავარდნელი იყო. აკლემმა უთხრა ვირსა. ძმაო, მინდა სამაია ვიცეყო. ვირმა უთხრა. რა სამაიას საწიყვაო ადგილია? აკლემა უთხრა. იმისთანა სიმღერას, ამისთანა ადგილს სამაიას ცეკვა უნდაო. გაჯავრებული აკლემი აიწია. ვირი კლდეს გადააგდო და გადაჭიხა.